რევოლუციაში მთავარ პოსტს დაიკავებს ლევან გაჩეჩილაძე და მისი პოლიტიკური გუნდი სწორედ ისინი შეეცდებიან უახლოეს მომავალში ქვეყანაში სიტუაცია შეცვალონ. ჩვენი ინფორმაციით ორივე რევოლუციური ფლანგიდან ქუჩაში პროცესებს პირველად გრეჩიხა სასტავიო ხელმძღვანელებს. ბურჯანაძის სახალხო კრებას დროებით გვერდზე ჩააჩუჩებენ. გეგმის მიხედვით ლოკალურ აქციებს ახალგაზრდების სიჯგუფი დაიწყებს, რომელიც წლების განმავლობაში ცნობილია თავისი რადიკალიზმით. საუბარია ჯაბა ჯიშკარიანზე და მის ირგლუ შემოკრებილ ბიჭებზე, რომლებიც ყოველთვის წარსულშიც და ახლაც გრეჩიხას ორბიტაზე მოიაზრებიან. სწორედ ამ ჯგუფმა ჯაბა ჯიშკარიანის მეთაურობით და მისი თანამოაზრეების მეთაურობით უნდა მოახდინოს სახალხო ამბოხი. მათ უნდა შეძლონ და ისინი უნდა შეიჭრენ სამთავრობო რეზიდენციაში, ასევე წყვეთში მდებარე სამთავრობო რეზიდენციაში უნდა დაიკავოს სამინისტროები, ცენტრალური მაგისტრალები და მათ სამართალდამცავების მხრიდან კი ამ ქმედებების აღკვეთას უნდა მოყვას ხალხის ფართომასშტაბიან მიტინგებზე მიპატიჟება. ამ საქმეში ჩაერთვება 50,000-იანი ჯარი, რომლის ფორმირებასაც ქართული პარტია რამდენიმე თვეა უკვე აქტიურად ცდილობს. აქცია ტრადიციულად სტარტს რუსთაველის გამზირზე აიღებს და ლიდერები არაერთხელ მიმართავენ ხალხს დაუმორჩილებლობისკენ. სამიზნე ობიექტებს შორისაა საქართველოს პარლამენტი, პრეზიდენტის სასახლე, საზოგადოებრივი მაუწყებელი. ასევე განიხილება რკინიგზის გადაკეტვაც. მოვლენების პიკზე წინასწარ შერჩეული ჯგუფი ახდენს პრეზიდენტის სასახლეში შეჭრის იმიტაციას, რადგანაც ხდება გასროლა. მშვიდობიანი დემონსტრანტების მიმართ ცეცხლის გახსნა უნდა გახდეს საერთო აჯანყების, მასობრივი არეულობისა და სახალხო მღელვარების საგანი. ამ სცენარის ავტორებს აქვთ გეგმა, რომ ქვეყანაში შეიქმნეს არეულობა, დაპირისპირება მოქალაქეებს შორის, ხოლო არეულობის ფონზე, როდესაც მოსაზოგადოება დაუპირისპირდება პოლიციასაც, კი უკვე ისინი გეგმავენ საქართველოში ჩამოიყვანონ ყოფილი თავდაცვის მინისტრი, ამჟამად საფრანგეთის თავშეფარებული ირაკლი ოქრუაშვილი. სწორედ ირაკლი ოქრუაშვილი მოიაზრება რევოლუციის ლიდერად. ისეთი იდეების მოსმენა, რომელიც ეკლესიის დანაწევრებას და სასულიერო პირების დისკრედიტაციას ისახავდა მიზნად. მე მწამდა და დღესაც მწავს, რომ სწორედ ამ არეულობის პირობებში იგეგმება საქართველოში ამბოხების მთავარი ავტორის ირაკლი ოქრუაშვილის ჩამოსვლა, რომელიც ვანომერაბიშვილს იარაღის დაყრისკენ, ხოლო პრეზიდენტს პოსტის დატოვებისკენ მოუწოდებს. დედაქალაქში მიმდინარე სროლებს თითქმის უწყვეტ რეჟიმში გადასცემს ტელეკომპანია მაესტრო. დაახლოებით მსგავსი იდეა და გეგმა ჰქონდა 2006 წელს რუსეთის თავშეფარებულ ექსპრემიერ იგორ გიორგაძესაც.